ხელში ხმალი გვიჭირავს მეორეში ფიალა, რაც მტერმა ვერ დაგვაკლო, მოყვარებდა გვაზიანა. მთავრობები იცვლებიან ყველა ჩემს ქვეყანას, ყიდის 5-10 წელიწადი გჭამს და მერე მილიონად მიდის. ბავშვი ისევ მშიერია, მშიერია მოხუციც, საქართველოს შვილები მიგრანტებად მიდიან, მთავრობები საქართველოს ყიდიან და ყიდიან. ძალა ერთობაშია, ძალა შენშია, ძალა ჩემშია, ძალა ჩვენშია. ყველა ისევ ელის, რომ გვიშველის მესია. დრო გადის და დრო არ ბრუნდება თამარის და დავითის, ყველა კომფორტულად გრძნობს სახლში თავის თავისთვის. ძალა მუდამ ხელშია, ძალა ერთობაშია, ძალა ერთობაშია, ძალა გვფრონის ველზე და არა სახლშია. ერთ ხელში ხმალი გვიჭირავს, მეორეში ფიალა, რაც მტერმა ვერ დაგვაკლო, მოყვარებდა გვაზიანა. ციხე შიგნიდან ტყდებაო, იყიდება ქვეყანა, მთავრობამ ჩვენ ქვეყანაში უცხოდ ომელნი შეხარა. საქართველოს ქართველის გარეშე იციან, მარტივად შეცვლიან ქუდზე კაცი და ბრძოლა მხარდახარ, ბრძოლა უწყვეტა და არა ხანდახან, ყველა მხარდამხარ, ყველა ერთად საქართველოს გაუმარჯოს. საქართველოს გაუმარჯოს. საქართველოს გაუმარჯოს. ერთ ხელში ხმალი გვიჭირავს, მეორეში ფიალა, რაც მტერმა ვერ დაგვაკლო, მოყვარემ დაგვაზიანა. დროა ქართველობის დროა, კვლავ გაბრძინების საქართველო ქართველია, სხვა რა არის მეტი, კაცი იმერეთი, გურია დარაჯა სამეგრელო, აჯარახი სურეთი, მთიულეთი სვანეთი, ერთიანი საქართველო ქართველებისთვის. ერთ ხელში ხმალი გვიჭირავს, მეორეში ფიალა, რაც მტერმა ვერ დაგვაკლო, მოყვარემ დაგვაზიანა. ერთ ხელში ხმალი გვიჭირავს, მეორეში ფიალა, რაც მტერმა ვერ დაგვაკლო, მოყვარემ დაგვაზიანა.